დიახ, თამუნა, მას შემდეგ რაც ხელისუფლებამ ჩაშალა მოლაპარაკებები, აქციის მონაწილეებს დაემატათ კიდევ ერთი მოთხოვნა, ეკონომიკის მინისტრის გადადგომის მოთხოვნა. აქციის ორგანიზატორები არ ერიდებიან და პირდაპირ აცხადებენ, რომ ნათია თურნავამ 12-ში დაგეგმილი შეხვედრიდან უბრალოდ გაიპარა. აქციის მონაწილეები დღეს ამბობენ, რომ უკვე დასრულდა ულტიმატუმის ვადა. მე შევახსენებ ჩვენს მაყურებლებს, რომ ზუსტად ორი კვირის წინ აქ ქუთაისში ცენტრალურ მოედანზე გაიმართა მრავალათასიანი მიტინგი, აქცია, რომელზეც ორგანიზატორებმა განაცხადეს, რომ იმ შემთხვევაში თუ ხელისუფლება არ შეასრულებს მათ მოთხოვნებს, ისინი კვლავ გამართავენ დიდ აქციას და დღევანდელი აქცია არის სწორედ პასუხი ხელისუფლების უმოქმედობაზე. დღეს აქ აქციის ორგანიზატორმა ვარლამ გოლეთიანმა ასევე გვითხრა, რომ რიონის ხეობაში მობილიზებულია სპერც რაზმი და ის იმედოვნებს, რომ ხელისუფლების მხრიდან დღევანდელი დღე პროვოკაციების გარეშე ჩაივლის. ამ აქციაზე დღეს იკრიბებიან ადამიანების საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან, მათ შორის უცხოელებიც, რომელიც აცხადებენ, რომ რიონის ხეობას მოფრთხილება სჭირდება. გადადგეს ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა, რომელმაც მიაყენა შეურაცხყოფა ათასობით ადამიანს მინიმუმ, რომელიც ამ მოედანზე იდგა 28 თებერვალს, როცა გაიპარა პირდაპირ მნიშვნელობით იმ შეხვედრიდან, რომელზეც ახლა თქვენ მეკითხებით. პრეცედენტო მობილიზება არის პრაქტიკულად საპოლიციო ძალების, მე ამდენი არ მინახავს. აქ ამდენი პოლიციელი, რაც 150 დღეა ვდგავართ ჩვენ რიონის ხეობის მოსახლეობა. Ну, იმედია, რომ რაღაც კიდე ისეთ გადაწყვეტილებებს არ მიიღებენ, რაც კიდე უფრო მეტ ადამიანს გამოიყვანს ქუჩაში. ხელისუფლებამ შეპირდა ამ ხალხს, რომ ისინი წამოვიდოდნენ დიალოგზე, მაგრამ ეცაუბრებიან რაღაც ტელეკამერებით, რაღაც დირექტივებით და ცალსახად აცხადებენ, რომ ნამახვანის პროექტი არ გადაიხედება, რომ ეს არის მნიშვნელოვანი პროექტი ქვეყნისათვის. მათ არ უნდათ მოისმინონ ის არგუმენტები, რასაც მოწინააღმდეგე მხარე ამ ხელის აშენების მოწინააღმდეგე მხარე აყენებს მათ წინაშე. დღევანდელი აქციით კატეგორიულად კიდევ ერთხელ გვინდა ხელისუფლებას მოუთხოვოთ, რომ გააუქმოს ის ხელშეკრულება, რაც გულისხმობს უცხოელ ინვესტორზე მიწის გასხვისებას და ამის შემდეგ უკვე შეწყდეს ნამახვანჰესის პროექტი. არ შეიძლება ამ ჰესის შენებლობა ყველაფერი დაინგრიებს მოსპობს იგაურობას და არ შეიძლება იმის აშენება. რიონის ხეობის მცველების 140-დღიანი უწყვეტი პროტესტი გრძელდება. დღევანდელი აქცია დაახლოებით 1 საათში დაიწყება.